მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ტელე და რადიო მსმენელებო. მე ნუგზარი ვარ ჩუბინიძე. ფართო მასისტვინ ნუგზარ კლარსონი. დღეს გადაცემაში განვიხილავთ. არც მეტი, არც ნაკლები. იკარუსი კინაღამ გადამოვიწყდა. სანამ რა თქმა უნდა, განხილვას დავიწყებთ. აუცილებელია უსაფრთხოების ნორმები. რა თქმა უნდა, მოვახდინოთ პარკირება. ჩემი რამ ფასდებოდა 80-იან წლებში და ეს რა იყო ალბათ იკითხავთ. ცეკას მდივნობა, გორბაჩოვობა და იკარუსის შოფრობა მეგობრებო. მე მინდა სიამაყით განვაცხადო, რომ 70-იან წლებში იკარუსი მხოლოდ და მხოლოდ ჭიათურის მაღაროელს ხამდა. ეს ალბათ თქვენ ხვდებით რას ნიშნავს. კიევში შეკრებაზე ჩასული მაღაროელი, როდესაც ბაზაზე იკარუსის შემთხიალდა. ბოდიში მომითხოვე და გამოყლებდა ოლიგა ბლოხინი. მე, როდესაც მასში პირველად ფეხი ავდგი და თბილისში წამოვედი, ხელთითველა უწერო ბიჭი ვიყავი, ხოლო როდესაც თბილისს მოვადექი, უკვე ბოდიში მომითხოვე და მუხლებამდე მქონა წვერი. არ იყო სიტყვა ლამბერსექსუალი, მაგრამ ამას ხალხი გებულობდით. თავიდან ამაზე ძალიან ბევრი ჟღანაობდა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ იკარუსმა დროს გაუსწრო, გაფრინდა და გაფრინდა. 48 კაცი დატუტული შავანის დაღმართი ტორმუზმა სიჩქარე ვერ მიიღო და გაფრინდა 48 კაცი. თავისთავად ბიჭებო ეს ამოჭერთ ყველაფერი. ჩვენ თუ იკარუს საბარგულებს ავხვდით, დავწუნდებით, რომ მასში ძალიან ბევრი ადგილია, ამის გამო მას ნოეს იკარუსაც ეძახოდნენ. ჩამოწვირფასებო, მე მინდა დაზუსტებით გითხრათ, რომ მშობლიო დედამიწის ზურგზე ერთადერთი პერსონა, ვისი დედის პროჯექტს გინებას უნდა აგეტანათ, ეს რა თქმა უნდა იკარუსის შოფერი იყო. ალბათ ბევრს არ გეცოდინებათ, მაგრამ თუ დავაგვირდებით, ეს არის იკარუსის უკანა კარი. მას ძალიან ხშირად ატარებენ ვატიკანის საცავის კარს. იმიტომ რომ ისიც არასოდეს გაღებულა. მეგობრებო, ვისაც ამ იკარუსით გიმგზავრიათ და გზავრობის დროს პანდემიკის სკამზე დაждომა გიოცნებიათ, დაპლიუსით კომენტარებში. შენ თუ ამ იკარუსში ექსკურსიის დროს უკანა სავარზე